ბავშვები 4-ის მეორე ოთახიდან. სიყვების ბანაკი. ვაცა ბანაკში მივდივარ, სკაუტები, სიყვები. გამატარეთ, გამატარეთ, მე მოვდივარ მოი სკაუტების ბანაკში. ერთი სული მაქვს ყობის და 40000. საწუთავოთ. სალაშქროთ. სანაოსნოთ. მიბელინკო. ბაბის კარეთ კარად და დაბუშერები ჯაბარჯეთ. ეს ხომ მიბელინკოვია, საშინელი მასწავლებელი. ხო, ყველაზე საშინელი რაც კი მინახავს. თეორბაცერ მეაბარებ, კარგად ვიცნობ. მეორე კლასში მასწავლიდა. ორჯერ. გამარჯი ბაცი ხვება. მეკენი რაც მიწხლის ბუღანელი. მისი შიშდანა სად არის? მარკაგი გიოთ, უბრის გაგელეს მადროს ხორცვე დასწავლი და სამწუხაროდ მადროების ასაგრება დომწავლე და ამიწყვე გაერთხლებინა ბავშვები რომ ხორცვე შეეწყვიდა. თუ ვინმე მისი ნახავა და ამოწყლი ადამიანი სამკეთელი შედაეზახურებს. ო, ეს რომელი ახალჯოხი რომ ახატია? გაიზერი დონ, ავტობუსმა არ გაგვაშროს. ბევრი ვიფიქრე წამოსულიყავ ბანაკში თუ არა. ვიცი ვიღაც ვიღაცები წელსაც აპირებენ საწოლში ხვლიკი ჩამიდონ. ნუ გაშინია, წელს ნილფუტლიკი მოდი დაგავიწყდა. ნილფუტლიკი? ესე იგი მე აღარ გადამეკიდებია? ვიკე მო წელს მაგარ დროს გავატარებ. ბათელზებით არის დაუსდენა ვის ყველა ხვრლი წამოვაფსეთ. ვიკე მომი და ქალახაროთ, ჟერონიმოს მთის წარზე უნდა ავდურეთ. აბა, რა სიტყვით? ასწრებ! გამოხმულებში შევაშავდოთ. მაგარია. ხის სოყვა უნდა წამოთ. ისე რომელია მომწამვამდე რომელია რა უკვე აღარ მახსოვს. მაგრამ არა უშავს. ყველა შევჭამოთ და მერე გამოჩნდება. ვა მაგარია. ნიუპუტლიკი მოდი შევედადეთ მაგაზნა ვაჭოთ ყველა საკო. მისი შეცდომა მასთან როგორ მეგახდა კარგი ხელმძღვანელი. პირველი ზურგით არ უნდა დავკეინ ბავშვებისგან ვის ბადრის ყორცის და მეორე ვიყო ყოველთვის ორგანიზებული. ასე რომ ახლა სიაზა მოვიკითხავ და ვიზას დავასახელებ იმა ხელი ასეოს მაღლა. სიაზა ხეთ აკონდა ერთი წუთი დაგაკრა. ინა იყო ჩემი სია. ალბათ კუდი სამკერდე ნიშანი მოგერატრათ. ვერ მოგაცით! ავრავსის ხელმძღვანელი მე ვარ მე! ვენ, ავტობუსი რომ გადის? Rasonia po, rasonia. Lirbeze gine bai gire kalıgı. Ana mi mama sen da sonra matan tavre baminda. Ere gide xamitirim çiftin etatı da hiç sonra da kargulu dro na avine zgoro trazmiz xetgu da vatsarı da mitom tamo bedir om ertat qobili qavi da kargi dro gagvetare dina. Aklavi adi adamı şen! Sam kezden işe sen muhtemel kandre obitiz na gijorkan esatromu da gavatar odbanak fişabat koyru. ო, ბენი, ჩემს გვერდით დაწდები ავტობუსში? ფარხმავს არ ყრი არა? შენს გვერდით დაწდები. ვის ფარხმავს დაყრის, მას 20 დრულებით გვერდით მოუწევს შტომად. დამოჩქარა, უკან ადგილები დავიკავოთ. მე უკან ვერ დავწდები. მანქანა წენს. ო, მეც. დადე შენი ბარგი შეინახე, მე კი ადგილს დაგიკავებ. ეს პენი სათკილი აქ, პენი დაჭდება მე და პენი აი აქ ერთად. ო, შაბათამდე ნენიკო შნიცის უნდა უჯერებ, უნდა თუ არ უნდა ფხის უცხი მოსაჭმელი უნდა ჭამოს. მე როგორ აღარ გინდა წერების აქვენიზატი და აღდეგო მალმოთაგისო ფეხებზე? არა, არა, გმადლობ, სახში უკვე წავისვი. კარგად მოგიფიქრებია. ო, ეს სათკილი მე დავიკავე. გმადლობ, ნენ. არა, არა, შენ ვერ გაიგე. პატარა უჩინა მკმენარეს როგორ მგავდები? რა? ჰა? აი პატარა უჩინარი ხოჭოები რომ არიან, მოდიან და კმენან, შენ კი მე ვერხედავ. ამის შენია თქო პრობლემა, ის არის რომ შენ არ უნდა ჩაიწუდო საშიში, ასე რომ სუნთქვა შეიკავე. მამა საშინელი სონია. შინელი სუნია მერჩევნია უკან დავჭდე. მოიცა, მე ჩვენთან ერთად წამოვალ. არა, არა, მშვენივრად მეთქვის რომ პოლისთან ჯდომა გირჩევნია, ადგილს როგორ მე ვიპოვნი. აი ახალ გოგოსთან დავჭდები. ანუ არ დავჭდებიან. სიყვარულის ბანაკში ჭუჭრანი ფეხსაცმლის გამო დაგაჭარიმებენ, ახლა უშავ ჩემი ფეხსაცმლის ადმენს გათხოვებ. ყურე,
გაგიხდით. ბალის ნერატომ ვიხარდ რა დაგემართათ? ჩამწლობასთან დაკავშირებით პრობლემები გაქვს? ამაში სასიცხულო არაფერი არ თქვა ბიჭები კუთხისკენ და აწე და მერე დიდხანს კარზე ვეღარ შედებოდა. კინემ ადგილი გამიცვალეთ რა. საბარგულში ხომ მეორე ადგილია, ცოტა გადაცი გადმოწიეთ ჩანთები და იქაც კარგად დავეტევი. კარგი, და გააკეთე ისი, დაიჭირე ეს დიდი კალა და ცოტა ტყის ცხილი, ბამბის ტამპონები, ცხვრის ნერწყვი. იყო ეს ბანაკი რა ადგილზეა, ტყეში, იქაურობა ლამაზი, ათისფერი სამწვანე ხეები, დიდი ტბა, ტუალეტები. არ ვიცი, მე პირველად მიდივარ. მე უკვე მივედით. გერა, რა რამდენიმე საათი დაგვჭა. იცი ზეფასო, რადგან ერთად ვარ, ხომ არ გადაგვეწყვეტა შენი ოთახი როგორ შევღებოთ? შაშის კვერცხების ფერი ლურჯი კიცევნია თუ იადონის ბუმბულის ფერი ყვითელი? შავი. თითა კაცა ვიწითელ თუ ბალახირით მწვანე? წითელი და მწვანე? აა, თუ გინდა? გული სამრევი ფერებია. შავი მირჩევნია. შავი გირჩევნია რა, გეთქენება შავი! მიშველეთ გული! გზაში ასევ შვენებ? ვერ ხომ არ მოიწყინე, მადი მიმღერა და დრო ისე გავა ვერც გავიგებ. იჩიბა, იჩიბუ, იჩიმი, იჩიუ. თუ შეიძლება გააჩერეთ მანქანა გადავაქვთ ხომ? ცოტა დიმანჩიანელე და გადავხტები. იჩიბა, იჩიბუ. ტუალეტი სადარი? ბენი, ბენი, დამეცადე ნარებს ერთად დავწვეთ, კარგი? ზევით გირჩევნია თუ ქვევით? აუ, აუ, ა! მარცხნივ თუ მარჯვნივ? აუ, აუ, ჩემი თმები! მოიცადე, მოიცადე, ჩემი ბიძაშვილი ძალიან დაბოეგე! კარგი, კარგი, ხვდები რომ პოლის კვერთის წოლა გირჩევნია, ეს არის პრობლემა, მე არ მეწყინება. ბენი, არა, არ დახვიდე! ჩემს გვერდით გინდა წოლა? რა კარგია! შენ არ მიგიქნია, მაგრამ რადგანაც ძალიან კიდე შედავწვევი. ალბათ იყოვით ბიჭებო, გართობის დრო დადგა, დავიდეთ საცურაოდ. დავიდე, დავიდე, დავიდე. აქამდე ტბაში არასოდეს მიცურავია, თანაც ცურვაც არ ვიცი წესიერად. არაუშავს? მაშველი იქნები. რა? რა აქცენტი გაქვს? ალაბამათან ხარ? ვერ ფასო შემოგვიერდი ნახერა კარგად გავეთობით. ხა, მოლავა. ნავებიც ასე ერნოწავა ცალაშგროდ. კიდევ კარგვას ვისწავლე და დედიკო შენი ხელი და მოუკარგო ბალინზე, მე შენ მიყვარ ხარ! მისტერ ტიმ, მისტერ ტიმ! რამე ჯერ ნაგითხა, ნუ იძაბები მეთქი, როგორც დაინახავ რომ შანსზე მოდიან, აიღე ჯოხი და... კაში ნუხარ, უბრალოდ ისეთი ვინმე მინდა, ვინც ავარიო მუხრჭების ხმარება იქით. აბა ვინ მიიღო შარშან სამგერდენი შენი ყველაზე სრაფი სირბილისთვის? კარგი საწოლია. რა კომფორტუნია. გამარჯობა მეგობარო. ეი, ღამემ თუ რამემ შეგაშინა, შეგიძლია ზევით ამოძრე. რამში შარა ყოფილხარ? კარგი მეზობლის სამგერდენი შენი მინდა მივიღო, ამიტომ ჩემსაცაც სიამოვნებით გაგიცლი. მე მომწონს ჩემი საწოლი და გაცვლას არ ვაპირებ. კეთილი. მეგონა აპირებდი, იმიტომ რომ ჩემი საწოლი შემოსასვლელი კარიდან შორს არის, გარეთ კი ხშირად ხშირი დათები დაბორიალობენ. კარგი, გაგიცლი, გაგიცლი. ჩემსაცაც ესეც არ იყოს ყველა მშიერ დათებზე ლაპარაკობს. გამარჯობა ბენი. გამარჯობა ნენსი. თანახვამდის. მოიცადე, ასეთი ხარ. ყველა მშვიდათობზე ლაპარაკობ და ვინ შედარებით შიშარა, იმას ადგილს უცვლი რომ კაცთან ახლოს იყოს და გაქცევას ადვილად მოახერხოს. ცოტა ფეშმაკო, მინდა კარგი მეზობლის ანკერზე ნიშანი დავიმსახურო. ეი ნენ, კარგი კენით არა ახომ გადმოვედით, მაგრები ვართ მეზობელო. იჩქარი არ თუ საწურავდ მივიდივარ. შორტი ჩაი და დროზე დამოდი. დროზე გამოიწვალე. ნ ნ ნ სადი, სადი, ნუ დამელოდებით. დაგელოდებით.
ჩემს გამო ნუ დაიგვიანებს წადით მე ვწიბობ ამინდის გამომცნობი სამხედრო ნიშანი დავიმსახურო და თუ კარგად დააკვირდებით ცაზე საწმარი ღუბელი გროვდება ხო და თუ გინდათ რომ მსურვა მოასწროთ ეჭა მოწავედი ჯობია დაუჩქაროთ ვინ ბოლოა ის კაღვა უბრალოდ ღუბლები გროვდება და სხვა არაფერი ახლა საკეთებ არ გინდა სათურაო წასვლა მე გათავისუფლებული ვარ ცურვიდან დედა ჩემი ცნობა მაქვს არ მიყვარს ეს ბავშვები ცდილობენ სათურაო ტრუსები ჩამხადონ ესე იგი აქ რჩები ხო ხომ არ იცი თმიდან სახეჭერეზნა როგორ ნამოვიდრო არა ეგ პრობლემა ჯერ არ მქონია Платкроба. Турба, лицпотноба. Лицпотхорца. Рейкболи. Карги, карги, ринда вицхот. Лавебит. Аба да вецхот. Да. Ძალიან ცხელა. სულ არაფერი მოიტანე. ო, წავედით. ო, წავიდეთ ნავიცი შეიძლება. ეი, ცეთე მელარი ისტორია, ფუსი საფხმას ხომ არ მივიღებ. მე მგონი საფხობისა და ჯანმრთელობის დაცვის სამკედე ნიშნებს იმსახურებ. ხვარადინა და დებებია. ვიცურაოთ. აა! ჰიმა. შეიძლება მაგამურეკო დამოკრება მიყვანო. კიდევ რატინა და დებებია. იქებდაოთ. ფაზე ავიდეთ. ძალახია მოსაწყენია ხარატინა და დებებია ხატოთ და კარგოთ არა მაგას კიდევ არ აუშავს კიდე ღვიბელი კიდე ზღვარილი ბერებია კიდე დებები კრიცით ხატა მამა კიდე რა კიდე დებები დღე უფრო ადრია ვეთე ყველა გეთრია და გედაზადე და ოთალოში დაჭი წყალში სადაც რიდან ჩადსულარგია გარდმუნებ ნიუ შენ სადილეტო მარაში არანაირი გველხო კერა არ არის აი შედავ არაფერი არ არის ახლა ნამდვილად არ არის მაგრამ მერე ალა ვიჯერო ხუთ წუთში წინასწრებს ვახრობ დასადინებლად მოემს დადეთ გაგიხარით მოემზადეთ დასადინებლად მე მზად ვარ და არა არ ხარ ჯერ არ გამოგიწვია არ წაპირებ აკავრო მოიწინება რა სამა 25 გრადუსი სიტბოა ჩემს ატოში კი არა ინდომო კონდიციონერი ხო ვიწევარ ორა სიტილია გავიხინე გაიგვიძეთ ნახევარი დღე ძილში გაატარეთ მე უკვე ვირბინე კიდეც ალბათ დილის ვარჯიშისათვის სამხედრო ნიშანს დავიმსახურებ ხო ჩაღ ალბათ 5 კილომეტრი მაინც ირბინე დიახაც ძალიან კარგი კიდევ ერთი 10 მიაყოლე და სამხედრო ნიშანსაც მიიღებ მე დროს დავინიშნობ და წყალს მოგიმარაგებ შემდეგი სამხედრო ნიშანი დაიმსახურა აი სამისეთი მაგარია და იმსახურა ბედიგრატმა კარგვაში არა მოსაწყენია შემდეგი სამკერდე ნიშანი მედით მივიღებ სამკერდე ნიშანს არა სოთე დედაშენი ჩხუი და გადაყვანაში სამკერდე ნიშანს არ იძლევიან სწორებ 50 წალი მაინც გეკრებოდა შემდეგი სამკერდე ნიშანი სირბილში დაიმსახურა ატურ ოჩა გარდურდა მოიცადე შენ ასევე დაიმსახურე
خلاصه مرچ به چه سمگرده نشانه؟ آها سریس تاشی تاویز گرده چنی سمگرده نشانه؟ تاویز گرده چنی سمگرده نشانه لطاویز را دونده نمگونی تاشی ارتی اصان زیتا ارتی تاپیگوتی تاویز گرده نیستوشی دلویان تاویز گرده چنی سمگرده نشانه ایمه میگه میسی مو پوه با موش چه ده ساز بتیخار ماشین تازی از واشی اونده شمه جیبرو سم شوه میریم خود چون دبونه با پیاسیس کش خامیز که تیوار آلمازی را بد میره با خو بد میره با مگرم او پرو دیدی بد میره با ایچی را عریس خیدم این بادر از اتوم را تیز دیرشی دک مونه بولی و دیک بیسی شکوشتا شید لبا خو که خوبا نرس بنا میریده شکوز یه چیا قلی بیا مفتخارا تو کچون زشم زاد چیا قلی بی؟ گمات لو نتیه تازه ورده چیا قلی بیا مجمه با شیشه گیدلی ایسی اما اونا تن ویسا اوبرو تا دخط رخط سر تبگیگ ماست کلاخشی روم داوبرونده بی تیت منتن داو شد خومه کاله چی استا چاوا برو ساد و قطع پیچ با چمو و قلی با تر تد چونی کرو بیسا او کتسا مگو برو بی اکنه بیانده چون شولی سرسد گاه سیز نبر خومه سانا چون نوزه نرسا سمار توشی سکمه ازگاور چلت در خولا پری میره رو سمه رو گفت متماشی پرم بورتی سو مغلسی لگیدن گدا بود گیبی اوه بسی چاپیلی خور مغزم و گویانه بی توی ساو بروت اوه تو خوان مغم گنگ نفر چند مرتا دلیان ممشیم ده میت چی اقلی بیس ویرا پریت کاوی میت اشی سچ میوادی ما تس چالی سیو پلو بی اکت بلو تا بلو سچالی سچ میس باکتی کاخس نتا شو جامد اگو که دیدی خانیا شو جامه تاشی رو مکشو ده بود راوندو که جام هرگی پیکریا انمی پیکریا سیا مونه بیت کاوی خوبتی مگرام هم ساکم ریلیا کامو برو تاوی کدار چی نارد کیس دی هرگی نسام که زنیشانی شنستا انسان خورو خو مگرم سی اما اونو بیتوید خودی وارد مکسم کرده نیشان زه تونده تستی مکمه سانت سولد سی وادم شیا چونه پیرمی سخل سر رودی شل تخمد آزاد خواب اخوز زلیه نزی نبا جو گل پیگروب مام چم پیز ابگیلی عراری رد کما اون داری مکنم هر مینده تاکو داری تاوشی سا پرستیه بی سرولی زاگر تو راگا تستی دایگی به کالو چی چاباره بیسی دیه آغر مامتون اوه، چم سخوری باشی خلاصی سودی دقیقه داویغاله ده چیه قلیش جمازی تنه خماوات سیوه ده تنه آزیره دو آره و خونده ساره من بیانه شناخت آره خیزواری بگونه مگره مخلوم خنده رو چمی نمیخواد بکره زکته سجملی گه اکس رمه من ورا بردی بابی بلا بریشه جمه آره گدام قاره شجیبی تاویز ندار چنی سب کنزه نیشنیز مکا و بیزد تیز تازه با همی تو گدام سکویت تاویز گابو چی رو مانم سانم کمی ارگانو بیدازوله بیار داسوسته بدا شیمشینی گاو سازوله بیار گاخ دیبا آها آزه با پیره آبا شیمی سی گز بونه بولی خرم سچ ملی آره پیری گاو ایچی با ایچی بو بردیزی نرسی چونم چیز دیبا بگیده ساکو در دازو بگاری رو نویزی دو خدا خود خونم توی تولی خونه مگرم ایتی تولی برزنی دماز نماویست اولی در مرزی بیسی مبگیر لب نخونه ارتیش نیستی آری بلیکی سم مایستا مایستا کنده این غیرو ایستا بشه زفری به بابات فرا گویست خونه ام بخواستی می تومد کی سندی بولیک تخو که خود بمید که گولی گمت خاله بلیا او کوی آخر می‌تی نبا، پولوک بله بی نوتی کامو این خخه. که خوب حالی توری سیم کرده بیز غیری نیست لکو می‌تی می‌تیا. خو مگرام ورکا از گیراتم. که که بار تری آوت لب بله اوبرا وقت می‌دیده آوت خاری. کارگی کاسه که بیا. هی بیچه بوی کدرا. ناو بسام گلی داوی نخه. واو! اونده اون آخو! میت! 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 پاتیری ها سپیسیالوری جیلدو گادل سیخویل از ماماز گوگون از نینسی فرنسیس سب خیز طالب شیشه خیده ده تاویسی میگو برو بیم توی نوی ده تزاگان دایید شو دکسی سی ماماز فراد گاون کلاف دارم میس میگو برو بیم تاویده نیر تیت میز غیری سر چمو وردنیا بیخ داره ده سیقومو میسید چه میسم کرده نیشانی باشا باشا
باشم. بابا خیلی عطا باشی. کم سم کرده نشانی ندارید؟ مثل می دازم کرده نشانی؟ سم کرده نشانی مره مقسم. ფილმი დუბლირებულია სამაოცნებლო კომპანია რუსთავი ორის მიერ.